და რა პრობლემებია საზღვაო სფეროში დასაქმების კუთხით. ამ მიმართულებით ქვეყანაში არსებული მდგომარეობა დასაქმების ფორუმზე განიხილეს. პარტნიორობა უკეთესი დასაქმებისთვის ფორუმის ორგანიზატორები აღნიშნავენ, რომ მას შემდეგ, რაც საქართველოს საზღვაო სფეროს შავისიდან ამოიღეს, მთავარი პრობლემა კადეტების მომზადებაა. უკეთესი დასაქმებისთვის კი აუცილებელია საკრუინგო კომპანიებმა ახალ ბედა კადრებს მაქსიმალურად მისცენ პრაქტიკული კურსის გავლის და დასაქმების საშუალება. ფორუმ საკრუინგო კომპანიებთან ერთად საბანკო და სადაზღვევო კომპანიები წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. როგორც დამსაქმებლები აღნიშნავენ, ვაკანსიებს პერიოდულად აცხადებენ, თუმცა ახალგაზრდები კონკრეტული სამუშაოს შესრულებისთვის განსხვავებით თეორიული ცოდნისაგან პრაქტიკულ უნარებს არ ფლობენ. საჭირო უნარების შეძენაში კი მათ უმაღლესი სასწავლებელი სწავლის პროცესში უნდა დაეხმაროს. თეორია, რა თქმა უნდა, საჭიროა, მაგრამ აი პრაქტიკულად მაგალითად კომპლექსი აქვს ადამიანს პრეზენტაციის ჩატარების, ხო? ეს საიდან არის? არ აქვს პრაქტიკა იმას, ანუ აუდიტორიის კომპლექსში. კომპანია არ არის სკოლა. ამას თავისი დრო და რესურსი ჭირდება და ამას ჩვენ ვერ დავუთმობთ ამას დროს სამწუხაროდ, რომ კი მე პირადად მქონდა მსწრელობა და იყო შემთხვევები, რომ ჩვენ სტუდენტები ავიყვანეთ და რაღაც ერთკვირიანი ტრენინგები, გასვლითი აქციებიც კი მოვაწყეთ, თუმცა აი ხო გეუბნებთ, აი არ დარჩნენ ისინი. რომ დაინახეს, რომ სირთულეს აი ადამიანებთან ურთიერთობაში რომ შევიდნენ, იქ გაჩნდა პრობლემა. მეორედ იმართება ბათუმის სამხედრო აკადემიაში.